ეს ჯერ კიდევ მეორე მსოფლიო ომია, პერიოდი, როდესაც სამხედრო საჰაერო ძალები პირველ ნაბიჯებს დგამს. აქ სახელმწიფოთა შორის ომში თვითმფრინავი უმთავრესი იარაღია. სწორედ ასე იბრძოდა ალექსანდრე ქართველის მიერ შექმნილი Republic P-47, რომელიც ომის ბოლო წლებში ამერიკის შეერთებული შტატების საჰაერო ძალების ერთ-ერთ წამყვან თვითმფრინავად ჩამოყალიბდა. ერთი შეხედვით შეიძლება არ ჩანს, თუმცა აქაც დიდი ბრძოლაა გაჩაღებული ამოწურვადი რესურსების წინააღმდეგ. აქაც ქართველის ხელიურევია, ალექსანდრე სიარა. მაშინ უფრო სიკვდილის სიცოცხლის ზღვარზე იდგა სოფლიო და ამის და მიხედვით ვითარდებოდა მაშინდელი ავიაცია, მაგრამ დღესაც მე ვფიქრობ არანაკლები პრობლემა არის, როცა სულ ცოტა ხანში ამოიწურება ეს საწვავის მარაგი, როგორც კი დაიწყება და აღდგება ფრენები, სავარაუდოდ დაახლოებით 1/3 დატვირთვით იფრენენ თვითმფრინავები, რაც ძალიან გაზრდის თვითღირებულებას თვითორმგზავრზე. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემაა უკვე ნავთობპროდუქტების ჩანაცვლება რაიმე ალტერნატიული ენერგიის წყაროებით. იქარავანი, რომელიც სრულად ელექტროთვითმფრინავია აეროტექის ქმნილება. კადრებში მისი წარმატებული ტესტირება ჩანს, თუმცა სიხარული მაინც ნაადრევია. აეროტექის საკონსტრუქტორო ბიუროს ხელმძღვანელი ილია არტემიძე გვიყვება, რომ ფრთხილი ოპტიმიზმის მიზეზი ლიცენზიაა, რომლის აღებასაც სულ მცირე 2-3 წელი კიდევ დასჭირდება. თავადაც ფრთხილობს, როცა ნამუშევარს აფასებს და ამბობს, რომ ალექსანდრე ქართველის მოღვაწეობის 1%-იც კი არ აქვს გამეორებული, თუმცა ფაქტია ილია ნაკვალევს მიხვება. ავიატორების ოჯახში დაბადებული თვითმფრინავის საჭეს პირველად 5 წლის ასაკში მიუჯდა. დღეს უკვე ტექნოლოგიური რევოლუციის ავანგარდშია და ელექტროთვითმფრინავის პროექტზე 25 კაციან პერსონალურ გუნდთან ერთად მუშაობს. პროგრესის სახეზეა. 3 ძირითადი გამოწვევიდან ერთზე შედეგი უკვე არის. 1 საათიანი ფრენის ღირებულება $600-დან $12-მდე შემცირდა. შემდეგ უკვე ელემენტების სიმძლავრის და წონის კონტროლია. ილია არტემიძე საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის მაგისტრანტია. მრავალწლიანი აწ უკვე დადასტურებული გამოცდილებით თვითმფრინავის პროექტირებასა და წარმოების სფეროში. ამ განათლებით და პრაქტიკული გამოცდილებით ილია დღეს უკვე როგორც აეროტექის საკონსტრუქტორო მიმართულების ხელმძღვანელი პასუხსაგებს კომპანიაში საავიაციო კონსტრუქციების კონსტრუირება, მოდელირება, კონსტრუქციის სიმტკიცეზე, ანალიზი, წარმოება და სერტიფიცირება. მის სამუშაო გამოცდილებას ამყარებს მსოფლიოს წამყვან საავიაციო კომპანიებთან თანამშრომლობაც. ავიაკონსტრუქტორის პროფესია არის ერთ-ერთი ურთულესი პროფესია. დაწყებული პირველივე დღიდან ეს მოითხოვდა თითქმის 24 საათიან შრომას, სწავლას, კითხვას, უამრავ ლიტერატურას, არა მარტო ქართულად თითქმის არ არსებობდა ლიტერატურა, უფრო ინგლისური და რუსულ ენებზე იყო. ეს ელექტროთვითმფრინავი ჩვენი კომპანიისთვის არის ერთი პატარა პროექტი. ჩვენი კომპანია დაახლოებით 16 წლის არის უკვე. მაგრამ ბოლო 5 წელიწადში ფაქტობრივად მას მერე რაც მე შევუერთდი, კომპანია გაიზარდა დაახლოებით 10 ჯერ მაინც. პროექტმა საკმაოდ წარმატებით ჩაიარა, წარმატებით დასრულდა. თვითმფრინავმა მოგცა თითქმის იგივე მახასიათებლები, რაც ჰქონდა მანამდე ჩვეულებრივი ძრავით. მიუხედავად ელექტროავტომობილებში მიღწეული შედეგებისა, თვითმფრინავს სრულად განსხვავებული ელემენტები და რეგულაციების დაკმაყოფილება სჭირდება. პროდუქტზე მოთხოვნა უკვე არსებობს, რაც იმის თქმის საშუალებას გვაძლევს, რომ 5-6 წელიწადში შესაძლოა ელექტროთვითმფრინავების მასიური წარმოების მომსწრენიც გავხდეთ. ამ ყველაფერში აეროტექი დიდ ძალისხმევასა და რესურსებს ხარჯავს, რაშიც პარტნიორი გიგანტები, ბოინგი, მიცუბიში და სხვები ეხმარებიან. ილია ვარაუდობს, რომ ავიაციაში უდიდესი ყურადღება ხელოვნურ ინტელექტს დაეთმობა. თანამედროვე ტექნოლოგიებმა პროცესები თითქმის 100 ჯერ დააჩქარა. მისი აზრით, ქართული ავიაციის ისტორია და ნიჭიერი კადრები ქვეყანას ტექნოლოგიებში მოწინავე პოზიციების დაკავების და მომგებიანი ბიზნესების შექმნის საშუალებას აძლევს. საკმაოდ დიდი განვითარება ვნახეთ ბოლო 20-25 წელიწადში და საკმაოდ რთულია იმისი ასე თქვა წინასწარმეტყველება თუ სად ვიქნებით 50-60 წლის შემდეგ, მაგრამ ჩემის აზრით ტექნოლოგიები განვითარდება, ხელოვნური ინტელექტს დაეთმობა საკმაოდ ფართო ასპარეზი და აქეთკენ ილონ მასკიც როგორც ვიცით, აქეთკენ მუშაობს აქტიურად. აქაური პოლიტიკა აქტიურად არის მიმართული კერძო კომპანიების ჩართულობისკენ და როგორც ხედავთ, დღესდღეობით თითქმის ყველა ნოვატორული პროექტი განხორციელებული არის კერძო კომპანიის მიერ.
SpaceX-ის სასწაულმა და კერძო კომპანიის მიღწევებმა კიდევ ერთხელ დაგვანახა, რომ მიზანდასახულობას წინ ვერანაირი ბარიერი დაუდგება. ეს ადამიანი კოსმოსში მოგზაურობაზე ჯერ კიდევ 2004 წლის ინტერვიუს დროს საუბრობდა. Space tourism or space adventure, whatever you want to call it. თუმცა ოცნების ასრულებამდე იყო ბევრი კრიტიკა და ზოგჯერ დამამცირებელიც. მიზნისთვის ბრძოლას გამბედაობა სჭირდება, თან მაშინ, როცა ეს მიზანი პირდაპირ მნიშვნელობით 384,000 კილომეტრით არის დაშორებული. ოცნების შეზღუდვა არასოდეს შეიძლება, მით უფრო თუ მიზანი ცას, ტექნოლოგიებს და რევოლუციურ მომავალს უკავშირდება.